მოგესალმებით. მე მქვია სალომე და ეს არის ალტას ვიდეო ბლოგი. დღეს გესაუბრებით საზაფხულო სეზონის ყველაზე მოთხოვნად პროდუქტ კონდიციონერზე. ალტა გთავაზობთ კონდიციონერების დიდ არჩევას. მაღაზიაში წარმოდგენილია ისეთი ბრენდები, როგორიც არის Samsung-ი, TCL-ი, Panasonic-ი და Electrolux-ი. მე შევეცდები დაგეხმაროთ იმის გარჩევაში, თუ რით განსხვავდებიან ეს მოდელები ერთმანეთისგან და რას უნდა მივაქციოთ ყურადღება მაშინ, როდესაც კონდიციონერის შერჩევა გვსურს. გადავინაცვლოთ ჩვენს შოურუმში. საყოფაცხოვრებო კონდიციონერი ორი ტიპისაა: ინვერტორული ძრავით და on-off სისტემით. ინვერტორული ძრავი ბევრად უფრო ენერგოეფექტური და ნაკლებად ხმაურიანია. ის სტანდარტულთან შედარებით უფრო გამძლეა. მისი ერთ-ერთი მთავარი უპირატესობა ოთახში ზუსტი ტემპერატურის მიღებაში და მის რეგულირებაშია. Samsung-ი ინვერტორულ ძრავზე 10 წლიან გარანტიას იძლევა, რის გამოც ამ ტიპის კონდიციონერებზე მოთხოვნა ბევრად უფრო მაღალია. განცალკევებულ ბლოკებისგან შემდგარ კონდიციონერებს შორის ყველაზე გავრცელებული კედლის split სისტემაა. ის იდეალურად ერგება ნებისმიერი ტიპის ინტერიერს. გარე მოდული მონტაჟდება კედლის მეორე მხარეს, შიდა მოდული კი უფრო გამანაწილებლის ფუნქციას ასრულებს. ის ავრცელებს ოთახის უკვე გაგრილებულ ჰაერს. გასათვალისწინებელია ის ფაქტიც, რომ split სისტემას ჰაერი არ შემოაქვს გარედან. ის აგრილებს ან ათქობს ოთახში არსებულ ჰაერს. რაც შეეხება ბრენდებს, მაღალი კლასის კონდიციონერებად უკონკურენტოდ Samsung-ი და Panasonic-ი რჩება. ისინი აქტიურად ცდილობენ თანამედროვე ტექნოლოგიების დანერგვას, როგორებიც არის ჰაერის დატენიანება, გაწმენდა, იონიზირება და სხვა. რა თქმა უნდა, ეს ფუნქციები დამატებითია სხვა ძირითად გაგრილება გათბობის ფუნქციებთან ერთად. Electrolux-ი მრავალი წლის მანძილზე გამოცდილი ევროპული ხარისხის ბრენდია, რომელიც ალტაში ექსკლუზიურად არის წარმოდგენილი. რა შეეხება TCL-ს, ის საქართველოში შედარებით ახალია, თუმცა მსოფლიო ბაზარზე საკმაოდ პოპულარული აზიური ბრენდია. ბრენდის მაღალი რეპუტაციიდან გამომდინარე, კონდიციონერებში მისი ნდობა სავსებით შესაძლებელია. კონდიციონერის შეძენის დროს ერთ-ერთი უმთავრესია მისი სიმძლავრე. საშუალოდ რომ გავთვალოთ 10 კვადრატულ მეტრზე 1 კილოვატი სიმძლავრეა საჭირო იმ პირობით, თუ თქვენი სახლის ჭერის სიმაღლე 2.7 მეტრს არ აღემატება. სივრცეში ჩართული სხვადასხვა ტექნიკა იქნება ეს ტელევიზორი, მაცივარი თუ სხვა, თავისებურ გავლენას ახდენენ გაგრილებაზე, ისევე როგორც ადამიანების რაოდენობა. სწორედ ამიტომ კონდიციონერის შეძენის დროს გათვლა გააკეთეთ რეკომენდებულზე მეტ სიმძლავრეზე. მაგალითად, თუ თქვენი გასაგრილებელი სივრცე 50 კვადრატული მეტრია, უმჯობესი იქნება გამოიყენოთ კონდიციონერი, რომელიც 60 კვადრატულ მეტრ ფართობზეა გათვლილი. იმისთვის რომ კონდიციონერმა თავისი მაქსიმუმი გამოავლინოს, საჭიროა მისი სწორად დამონტაჟება. უნდა განისაზღვროთ შიდა და გარე აგრეგატის დაშორება, დრენაჟის მილის სიგრძე, სწორედ ამიტომ ნუ დაამონტაჟებთ კონდიციონერს თქვენით, ენდეთ გამოცდილ პროფესიონალებს. ალტაში კი კონდიციონერის შეძენის შემთხვევაში მონტაჟის სერვისი საჩუქრად გეკუთვნით. გაგრილება და გათბობა ყველა წარმოდგენილ კონდიციონერს აქვს, ისევე როგორც ძილის რეჟიმი და ჩუმი რეჟიმი. სხვა ფუნქციები, როგორიც არის ჰაერის გაფილტრა, დატენიანება, გაწმენდა ბაქტერიებისგან და ალერგენტებისგან, ხდება იონიზატორის მეშვეობით, რომელიც Panasonic-ისა და Samsung-ის კონდიციონერებს აქვთ. იმედია მცირედ მაინც დაგეხმარეთ, დასწრის სახით კი შეგვიძლია ვთქვათ, რომ კონდიციონერის შერჩევა ხდება ინდივიდუალურად. სწორედ ამიტომ მაქსიმალურად მოემზადეთ გარკვეთ ყველა დეტალი და შეერჩიეთ მონტაჟის ადგილი თქვენს სახლში. კვალიფიციური კონსულტაციის მისაღებად კი ეწვეთ ჩვენს მაღაზიებს. გისურვებთ გრილს ზაფხულს. გამოიწერეთ ჩვენი YouTube და Facebook არხები. მომავალ შეხვედრამდე.